ონლაინ განათლება, ეს არის მომავალი, რა თქმა უნდა, და ამ მიმართულებით მთელი მსოფლიოს უნივერსიტეტები და სასწავლო დაწესებულებები ნაბიჯებს დგამენ. ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ ყველაზე ინოვაციურები, აქტიურები ამ მიმართულებით. ეს პროგრამაც არის ერთგვარი დასაწყისი, რაც გულისხმობს იმას, რომ შესაძლებელი გახდეს, რომ ონლაინ განათლება დაინერგოს სწავლების ყველა საფეხურზე. ძალიან მნიშვნელოვან შეთანხმებას მივაღწიეთ ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტმა, ტექნოპარკმა, რომ გარდა ჩვენი სტუდენტებისთვის, რომელთაც მზათა ვართ, რომ ასეთ შემთხვევაში რომ გავხსნათ ონლაინ კურსები, რომელიც თავისთავად დაეხმარება, ვერ ჩაანაცვლებს მთლიანად, მაგრამ დაეხმარებათ, რომ ეს პერიოდი გამოყენებული იყოს იმისთვის, რომ სტუდენტები დაეუფლონ მაქსიმალურად ცოდნას. ასევე ტექნოპარკთან დღეს შევთანხმდით ჯიტასთან ერთად, რომ ასევე ბიზნესის, ტექნოლოგიების, ინოვაციების თემებზე მაქსიმალურად ყველას გავხსნათ ცდომა.